მოგესალმებით მეგობრებო. ზოგიერთი ადამიანი ამბობს პირადობის მოწმობაზე, ამ პასპორტზე უარს და რამდენად ეკლესიური ეს ყველაფერი და რამდენად სწორია. მე გეტყვით, რომ ეს ძალიან არასწორია ეკლესიური სწავლებით და არასწორი გაგება მამა პაისის, თუნდაც მამა პორფირის, მღვდელმთავარ ნიკოლოზ სერბის, ზოგიერთი სხვა წმინდა მამების, რომლებიც სიფრთხილისკენ მოგვიწოდებდნენ ან სერაფიმ როუზის ტოტალურ კონტროლის ქვეშ რო არ აღმოჩნდეთ. თუ ვერ ნახავთ საეკლესიო ლიდერებს, ვისაც არ აქვს პასპორტი ან პირადობა, ან თუნდაც ანგარიშის ნომერი. ასე უფრო მეც გეტყვით, თავად მამა პაისიც კი სარგებლობდა ამ პრივილეგიით და კეისარს კეისრისა უხდიდა. როდესაც ის ერთი ადგილიდან მეორე ადგილას მიფრინავდა, პასპორტს იყენებდა. თავად მასაც ჰქონდა, უბრალოდ მისი განმარტება არის სიფრთხილისკენ და არა უარყოფისკენ. ასევე რომის მოქალაქე პავლე მოციქული ამ პრივილეგიით საუბრობდა და საქველმოქმედო 22 თავში ამაზე საუბრობს, ხო? ლუკა მხარებელი. თვითონ მაცხოვარიც მათეს სახარებაში უკვე 22 თავის 21 მუხლში ამბობს კეისარს კეისრისა. ეკლესია არ უარყოფს პირადობას, პასპორტს. და თუ ვინმე გეტყვით, რა თქმა უნდა, ეს იქნება არასწორი და არაზუსტი განმარტება. რაც ეკლესიურ აზრს და ხედვას ეწინააღმდეგება, ეს არის უცა შენი სხეულის ფუნქციონირებაზე ამბობ უარს და რას გულისხმობ. კორინთელთა მიმართ ეპისტოლეში პავლე მოციქული ამბობს, რომ ჩვენ ტაძარნი ღვთისანი ვართ და რომელმაც ტაძარის ღვთისა გახსნას, იგიცა გახსნასო ღმერთმა. ანუ შენ თუ არ მოული, როცა ჯანმრთელობის პრობლემა გააქვს, საკუთარ თავს თვითმკვლელობამდე მიკავს და როგორც თვითმკვლელი ისეთი ადამიანი გახდები. და თვითმკვლელი რო არ გახდე, რა უნდა გააკეთო? პირადობაც უნდა გქონდეს, ხალფასიც უნდა აიღო, უნდა იმუშაო. პავლე მოციქული ამბობს, ვინც არ მუშაობს, ის არ ჭამს. ანუ მუშაობის ვალდებულებაც გაქვს და მუშაკი ღირსია სასყიდლის. ანუ შენ ჯანმრთელობას უნდა მოუვარო, ფულიც აიღო, მერე გადაიხადო თუ დაგჭირდება, რო სხვებს არ დააწვე ზედმეტი პასუხისმგებლობით და უაზრო არასწორი ქრისტიანული დამოკიდებულებით. ყველა ვალდებულებები კეისრისა, ანუ რაც საჯანმრთელო ვალდებულებებიცა, შენი ფინანსებით გადაიხადო. ღმერთმა ხელი მოგვიმართოს და მოგცეს ძალა სწორი ეკლესიური ცნობიერებისა. ძალით ნუ შევქმნით არაეკლესიურ განმარტებებს, სადაც ეს ნამდვილად არ არის საჭირო.